დაპირებების ეს შესრულებაზე ხარ აგითხრათ სოფლებში მაგალითად რო მივდივართ რაიონში კეთდება ძალიან ბევრი რამე აი იყო დაუხნავი აუთვისებელი მიწები აკეთებენ მე თვითონ ქართული ოცნების წევრი ვარ და რა ვიცი აქტიურად ჯერ რაც თქმულა და რაც დაპირდნენ ხალხს მე მგონი არაფერი არ გაკეთებულა და საშინელი სიტუაცია არის მედიკამენტებთან დაკავშირებით ჩემ მეუღლე დაიღუპა სამითვის უკან, ბატონ ბიძინასთან მუშაობდა ავტოფარეხ ბურჩში, შპს ბურჩში, მაგრამ მე ვერანაირ ვერც დახმარებას, ვერანაირ სამსახურს იმათ მხრიდან რომ ჩემი ობოლი შვილები ვარჩინო, ვერაფერს ვერ ხედავდა. ძირითადად დაპირება შესრულდა ნაცისტები მოაშორეს ქვეყანას, დანარჩენი კიდე 9 წელი მათ ხო გაუძლეთ არა, ეხლა მათ ცოტა ხანი გაუძლეთ, რომ აკეთებენ რაც შეუძლია და მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. ესეთია, რომ დაპირება, რომ დაპირდები, ანუ პატარა ბავშვი დაპირდები, მე რო ტილიზე იწყებს. რო არ შეუსრულდა. ჩვენ ახლა ამხელა ახლა ტილიზე ვერ ვიწყებ და გაჩერებული ვარ, დუმართ და შედეგი მაინც არაფერი არ ჩანს. ასეთია ცხოვრება. რა ვქნა? რაც პრობლემებია საქართველოში, მაგის მოგვარებას მამაზეციერი ღმერთი ვერ შეძლებს, შვილო. ხალხს გონია, რომ ახლა ივანიშვილი, რადგანაც მოვიდა ხელისუფლებაში, ყველაფერს მოაგვარებდა. იმდენი პრობლემებია, რაც გააკეთა. ეს საკმარისია, ჯერჯერობით საკმარისია. ერთი ხუთი წელი ეყოფა საქართველოს, მაგრამ ხალხს არ ესმის. ან მოლოდინი იყო უფრო მეტი. და გაკეთდა ბევრად ნაკლები, ვიდრე მეველოდი და კიდე ვიდრე ხალხიელობა ალბათ. რეფორმებს რაც შეეხება განათლებაზე, მე დიდი ვერაფერი ვერ დავინახე. მე მგონი ისევ პრობლემებია იგივე თესეუშიც, სამხატვრო აკადემიაშიც და უმეტეს სასწავლებელში. ანუ უმაღლეს განათლებაზე ჩემ მეზით უფრო მეტი ფული უნდა დაიხარჯოს და მეტი ღონისძიება უნდა გატარდეს. ის რომ პატიმრები აღარ ეწამებიან, ესე აი ეს თემთვის ძალიან ბევრს ნიშნავს და ეს ახალგაზრდა თაობა როა ესე არ ნადგურდება. სამუშაო უნდა იყოს რა ახალგაზრდა მიმუშაოს თავდადებით კიდონ არალი არანაირი სამუშაო არა. უნდა ყვანდეს ამ ხანაგი ვიღაცა და არავინ არ ეხავს, თუ არავინ არ ამიჯნა. უფასო საბავშვო ბაღები რო შექმნა, ეს არის ძალიან დიდი პლუსი საქართველოსთვის. დაუშვებ, მე მყავს 4 შვილიშვილი, 4-ე მისაყვანია ბაღში. წარმოიდგინეთ ახლა იმათი ფულები. განდაცვა შესრულდა, ვერ რაღაც შესრულდა. დახმარებები, რა ვიცი. მაგრამ მაინც მეც მოვითხოვთ, მეც. 9 წელი ვიცადით და ახლა 2 წელსაც მოვიცდით, როგორ 2 წელი გავიდა პრინციპში უფრო და ცოტა ხანსაც მოვიცდით, ნახოთ. განაპირები ახლა ყველაფერი არ შესრულებულა და ალბათ ყველაფერი თან ესე ვერ შესრულდება, მაგრამ აი მომწონს რომ დაზღვევა უფასოა. მე პენსიონერი ვარ, ჩვენთვის ეს სასიამოვნოა, მაგრამ აი პენსია ცოტას თუ ახლა ამ დანაპირებს თუ შეასრულებენ და პენსიასაც მოგვიმატებენ, კარგი იქნება. ჩვენ მოსახლეობის ასი თუ არა 90-95% მაინც მეც მოელოდა ვიდრე მათ გააკეთეს. მე მას არ ვამბობ, რომ მაგას შორვილი არ არის. ეცინებს სურვილი არ ქონდა და არაკეთებდნენ და ამათ ისეთი მემკვიდრეობა ერგო რომ მაგის აი როცა სას ახალი სახლიდან დააშენეს ჩვენი უნდა დაანგრიო მე ახალი უნდა დაეჭვო რა